კარგი იყო გუშინ. ამ სოფელში არც კინოა და არც კლუბი და დისკოტეკა კიდენი ხო საერთოდ არა ყოფილა. და სადმე რომ მოუნდეს წასვლა ადამიანს მარტო სტუმრად თუ წავა. იგე ეგეთი პრეზენტაციები უნდა გაიმართოს ხოლმე ხშირად და რო გეერთობა ადამიანი. მერე რას უყურებ შენა? გაიწერე წიგნი, დაიბეჭდე, გააკეთე პრეზენტაცია. მე მოდის დედა შენს უთხარი გეხატვა დაიწყო, გააკეთეთ გამოფენები, რო გოგინათ მაშინ. დამციმი ეხლა? მაგრამ შენ უკვე მამინდობა აქ ყოველდღე პრეზენტაციები. არა ხარ ნაბახუსებზე? ვიყო. ბოლო ჩემი ღვინო მივიტანე და როდის იყო კამფეტი თავად კიევ და ე მირონია მირონი ეგეთ სადღეგრძელოე ვიტყვი ბულბულ დავსვავ ჭიქაზე ვარდი ტოტზე მიჩვეული ჩვენთან ყოფნა ინატრებს. რაც გამამდის გამამდის. აო არა, ყოჩაღ მოგელი, ყოჩაღ. მოხერხებული კაცი არის. ეგ იმდენს იზამს, რომ აი ძალიან სერიოზულ ბიზნესს დაატრიალებს და აი კახელ კაცებს გაჯობებთ, თორე ეგ ნახე. დააყე მეთქი გეუბნები, აი დილა ადრიან არა ვარ ეხლა რომ გინები ხასი ეცე კაცო. არავინ ეხლა შევაწუხო ორგანოები დილა ადრეს. იყვე. იმე. იო, ისე კი კურვა ძალიან შემეცოდა მი ხო. როგორ დაათრევს მშობლის გამონაცვალი პლაჩივით ნანულა მაგ უბედურს მაგას კაცო. ჯო, აი არ უთხარი? ხო უთხარი. დავარიგე, როგორ უნდა მოქცეულიყო? აგინე მეთქი მკვდარი და ცოცხალი, ვერ აიბედავს რა უყო. მე ხო არ ვაგინებ თავი ცოლსა კაცო. იგრე იცოდე შენა ჩემო კრეინა საგინებელია ეგა ჩემ. ხო, არა ბიჭო, მაინც როგორ გაბედა იქ მოვარდნა და სკანდალის მოწყობა, ჰა? არა რა, უკვე დანერვებს მიშლის ეგ ქალი დამანებე თავი და. ხო და აღარ შემოუშვათ აქ მაგიდი და. არა, ეხლა მთლად ეგრეც კი არ შეიძლება, კაცო, მეზობელია მაინც. ვინ არის მეზობელი? მეზობელი არის კოლა. ეგ არის კოლა ოკუპანტი. და თუ დააკვირდები შენა ძალიან შეგვაწუხეს უკვე ოკუპანტებმა, გაიგე და ზომებია მისაღები. დილიდანვე უნდა დაიწყო მაგათი დედი მოკითხვა რა. ადი ადი შენა საქმეზე ვარ წასასვლელი. ამხედე მიდი ჩემო დარეჯანო. როგორ გამიბი მასლაათი რომ სხვა რამე არ დემეწყი მაიმუნო ვერი მაიმუნო. აი ეხლა. ვაიმე ვაიმე ერთი იყო რომ შავკურა თეთრი ბიმის დარდი მკლავდა და მეორე კიდე ამისი რა. ცეტო, აპუეტო, გაიღვიძე ბიჭო. რა იყო ბიჭო? გამიჩნდა გული მაგიდე დავატირე. რა კაი სიზმარს ვნახულობდი, სად გამაჩერები? ვინა სიზმარს ენახულობდი? ფატმაგულის ბოლო სერია იყო ბიჭო. რა იცი ერთი რა, ფატმაგული არა იცი. ისევ გამოგვაგდო სახლიდან ბიჭო ცოლმა. გამამაგდო არა ისა, ჩემი წამოვედი. ო, სულ შენი წამოხვალ, შენი ყველა ყისამ რა. ო. ბიჭო, ძლივ ცხოვრებაში ერთხელა ხარ მართალი. თვითონ წასულიყო ძმაო. ბიჭო, რა არის იცი შენა? ნანულა ვერ გაძლებდა აქ. მე მიშვეული ვარ მაინცა, ხო ხვდები შენა და. ბიჭო, რა და აქ უნდა მოსულიყო ძმაო? ძმა ხო იყავ, იქ წათრეულიყო. გაჩუმდი ბიჭო, მაგი ძმა არ მიხსენო კაცო. რათა რა? რათა და ნანულა ხო არ დეკაშეტი და ის ასჯერ უარესია კიდევ ა. მოიდა რა, ადე შამო რა. შამო, შამო წამო. ბიჭო, შამო აღარ მიხსენო მეორეთა შენი ჭირი მე რა. მაშინ მოსოჯი. ეხ მე რა. მაინც ერთ წამით. ალო! ვინ არის? ხო. მაგ, ცაპკი პკაჩევნიკები, ხო? მეცა მაგ ბიჭო ეგა. ხო, მამისმინე. დათო ან თორღობეში დგა ჩემი მანქანა ძმაო და იქ მოდი და იქ მოგცემ. მეც მანდ მაქვს ბიჭო. კარგი ძმაო, მოვდივარ გენაცვალე, ეხლავე ვიქნები მანდა. შადი და შემოვალ, მიდი. მიდი ხო, შადი. შადი და შემოვალ. კაი, მიდი ხო, წადი და მე შავალ მე. ჩემებ ხო არ მიაგნო ამან რა, ჰა. ბიჭო, ტრასაზე გაგდებული ძაღლები სანამ არ მორჩება წაწვლილი ჭამა გვერდზე რო არ იყურები, აბა ცოტა ხანი გაჩერდიო. მე მეუბნები. შენ გეუბნები შენა. ბიჭო, კაცობაზე თუ გაქვს შენა პრეტენზია, უნდა მოსვა ნანულა ერთ ადგილზე. ჯერა ჩაი რომ მოვსვა, გადავცამ. ჯერ ნანულა მოსვი და მერე ჩაისაც მოიცვამ. ღვინოსაც და არახსაც და შენ გემოზეც იცხოვრებ. ნუ, რავი რა. ეგრე. კაცი ბიჭო, კაცი, ჩემ გვერდზე როა, გაიგე რო არ მინდა, კაცო, კუანა ძმა კაცი. ვა? რამე მემართო, ჩხუბი რამე მომივიდა, შენ მომეხმარები მე. ვისა ბიჭო, დაგსა. ნანულასთან რომ მოვივიდეს ჩხუბი მიხოი მაშინ? მაშინ გავაშველებ. ესა ნახე რა, ესა ნახე. ადი იყენე შენ ჩემისა გარეძილით, ჰა? ენი ვარ რო გავყიდო, საღა ჩემ იმაში ხო, დაიძინე ფიქა. ნედა ვის რაში სჭირდება ეგ ჯართი ბიჭო, ზედ აღარაფერი აქვს და. რას ექვი აღარაფერი აღარ აქვს, ჰა? განა მე არ მინდა მოვაგვარო ნანულასთანა, მაგრამ რავი არ გამამდის რა. ე მაგ კალბასის ჭამა ხო გამოგდის, ჯო, რამოდენად უკვე აღეჭამს ისა გამაგიდა, ჯო, ერთ ჩაკვეცას ერთი თოფი შაჭამა. ბიჭო, ხო. ქალი რო ეგეთ რამე გაგიკეთებს, იქ იმ საქმე შენ ვეღარ მოაგვარებ. ეგრეა ეგ ათა პაპრიდანა, ეგრეა, ნო. საიდანაო? ათა პაპიდანა. მახსენე ეხლა შენა გრამატიკულათა. რა ვიცი რა. ხალხში რო გარცხვენს უკვე ვერ ახვდები ბიჭო. ეგეთი რაღაცები აღარა გვარდება, გაიგე? აი ვეღარ მოაგვარებ, მორჩა უკვე ფსიო რა, გეგექცა ხელიდან. ერთი ტრუბა კალბასი რო შაჭამე, რაღაცა შაუშუ მაგ თავში ტრაქტორი ბაკივით რო გამია. მოკლედ ეხლა მე მივდივარ, გაიგე შენ. და რო დავბრუნდები, მოგვარებული იყოს ეს ამბავი, თუ არა აი ამ სახლიდან და ფვით. ეგრე უთხრა ნანულასა. ყოველ შემთხვევაში აი ყიყრიყოს აღარა გაჭმევ. დაველიმე. მარო უთხარი რამე რა. რა არის კაცი ეს? ეს ბუზები მაინც სად არის? ამის დედა ვატირი ამ შუა ზამთარში. ბუზები რო იყოს დავითლუდი მაინც. გავერთობოდი კაცო. სად არის ეს მუშტარი რომ არ მოდის? სად არის? დავიჯერო ხა ყველა სახლშია და ტელეფონშია ჩამძვრალი, ხო? ჰა? ტელეფონი ჩამძვრალი. ხო და თუ ტელეფონშია ჩამძვრალი, მაშინ მე რას ვიზამ, იცი? რეკლამას გადავიღებ. კი. ახლა ინტერნეტ რეკლამა ყველაზე კარგად მუშაობს. ჰა? მოდი ჩავწერ ახლა მე რეკლამას. იქნებ ამან მაინც მიშველოს, ა? ჩემო უსაყვარლესო, უტკბილესო და უთმილესო კახელო მოსახლეობა. მინდა გამცნოთ, რომ თქვენ სოფელში გაიხსნა ახალი მაღაზია, კაფე მოსოჯი. მოსოჯი ანუ შამო. ხო, რომელიც მდებარეობს სოფლის ძველი კანტორის მარცხენა ფლიგელში. აქ ხარისხი გაცილებით მაღალია ვიდრე ფასები. ბრიჯი მაქვს კაცო გადასარევი. გარჩეული მაქვს სათითაოდ გავარჩიე კაცო თვალები და მეთქა რა ამისი რჩევით მე. ისეთი ზეთი შემოვიტანე კაცო რომ კარტოფილი საერთოდ აღარ არის საჭირო. მოусვი პური, მოусვი და ისე მიირთვი. ეხლა თუ მაინდამაინც კარტოფილიც გადასარევი შემოვიტანე. ისეთი პროდუქტები მაქვს კაცო, ისეთი პროდუქტები მაქვს რომ სულო და გულო, რა გინდა აქ რომ არ მქონდეს. ეხლა ჭადის ფქვილი და ღირღირი სპეციალურად არ შემოვიტანე კაცო. სად მაქვს მე თქვენი საგინებელი თავი? აქ კაფეც ფუნქციონირებს და იცით სად იხარშება ყველაზე გემრიელი სოსისი? შამოში. და კადი ხინკალი სად იხარშება? რა თქმა უნდა შამოში. ხო და მოგელიც შამოში. მობრძანდით ჩემო კეთილო კახელებო. სიო. ამის მერე კიდე თუ არავინ მოვიდა, ამ მაღაზიას გამოვაბავ თედოს ტრაილერს და წავიღებ იქ ჩემთან სამარგალოში. რა იყო ბიჭო, რამდენ საჭამ, სად ჩაგდის მაგდენი კაცო? ნაჩერდი ცოტა ხან დე მელაპარაკე რა. ვიცი რაზეც უნდა მელაპარაკო და მაგიტომ არ ვჭამ, თორე მაგი აღარ მშია. ხო და მაგა გეუბნები. ადე მეთქი, ასწავლე ნანულა ჭკუა. ბიჭო, ეხლა დღესა ხო ნუ იყოს. ვეიმე, შენი გამოსწორება არ იქნება რა, ადე გაიცი მამცილდი თავიდან ძმაო რა. ადე გამამყე გეხვეწები რა. მე სად უნდა გამოყვე ბიჭო, გიჟი ხო არა ხარ შენა? მე რო დამყვები ხოლმე რა იცემში. შენ რო დამყვები ძმაო, მე მაგაში ფულ გიხდი. მეც მოგცემ ფულსა. რამდენი? 6 ლარსა. კოლა მიდი, დაელაპარაკე ნანულაი. დამანებეთ თავი რა, არ მინდა რა, არ ჩამინდია რა. არ ჩაუძლიან ამბიცა და მოკალით, ჰა? მამკალით დამასამარეთ, აი თედ რო გამომყვეს კიდე ხო რა. არა მეთქი, არა. ბიჭო, მაიხედე აქეთ, რო გადმოვიტყუოთ აქეთა? ხო. და მერე რო რამე იყოს და წაგიგდოს, მოგეხმარებით ჩვენაც, კაცო. ხო. ეგა კაი აზრია. ხო. დაიცადეთ. მე დაურეკავ ნანულასა. აბა მიდი. ნანუ, გოგო. აი, ჩემა თედო მოინდომა აჯაფსანდალი. თანაც აი ზუსტად იგეთიო ნანულა რო აკეთებსო და იქნება გადმოხვიდე და რეცეპტი ჩამაწერინო. რა ჩაწერა უნდა მაგასა? მაქვს გაკეთებული და გადმოვიტან. რაო? არ მომცემ რეცეპტსა? მალამ გოგო. ხო, საგვარეულო საიდუმლოა ეგა. გადმოვიტან ეხლა დაიცა. კარგი ხო, კარგი. ესო საიდუმლოაო, ნიხი კიდე ეცესა. რაო კიდე რაო? გადმოვალო და აჯაფსანდალსაც გადმოვიტანო. აუ აუ. ძალიანაც კარგი. ე ბიჭო, მოვიდა მე მგონი ვიღაცა. მე კიდე მომხმარებელი მეგონა კაცო. ეგა ვარ. ჰა? მარილი მინდა ერთი ცალი. რა გინდათ? მარილი მინდა ერთი ცალი, მარილი. კიდე ერაფერი არ გინდათ? რომ მინდოდე შამცხვებოდაა? რას გეტყვი იცი? ხო. მარილი რომ გინდა. ის მარილი რაღაცას ხომ უნდა მოაღარე კაცო. მერე გადასარევი კარტოფილი მოქვს აქ. ზედ აკვდება მარილი ზედ. მერე კარტოფილს მარტო ხომ არ შეჭამ კაცო. უხერხულია, სიცხველია, კუს არ მოუხდება ნამეტანი, მარტო კარტოფილის ჭამა. თევზი უხდება მაგას. გადასარევი თევზი მაქვს, თევზს გაგატნევ. თუ თევზი არ გინდა, მაშინ ძეხვი მაქვს გადასარევი და ძეხვი წაიღე. იმ ძეხვს კიდე კარგი კეჩუპი და მაიონეზი მაქვს და ის უხდება ხო, გემრიელი კაცო, უგემრიელესი გამოვა ერთად. მერე ამ ყველაფერს რომ შეჭამ, რამე გაზიანი ხომ უნდა მიაყოლო კაცო. ლიმონათები მაქვს გადასარევი ლიმონათები მაქვს. და ამ ყველაფერს როგორ წაიღებ? პარკი ხომ გჭირდება? პარკიც იყიდე. მარტო მარილი მინდა. ყიდა ვილაპარაკი ამდენი, ჰა? ხო, მოვა ვინმე სხვაცა. საქმე იმაშია, რომ არავინ არ მოდის. 20 თეთრი აკლია ამას. ჰა. დაიცა ცოტა ხანი. კახელები დინჯი ხალხია. ნელ-ნელა დაიწყებენ მოსვლასა. და ნოქარზე რა ქენი მართლა? რა უნდა მექნა კაცო? ჯერ არაფერი არ გამიყიდია და ხელფასი საიდან გადავუხადო მერე მე ნოქარს? ხო, ეგეც მართალია. დაგაკვირდებიან და ნელ-ნელა დაიწყებენ მოსვლასა. ნეტავი თუ იცი? დიდხანს დამაკვირდებიან, ჰა? დაახლოებით ერთი წელი რა. წავედი მე. ერთი წელი? დიდაშ მაბილარ, დიდაშ. ახ ბიჭო, ახ. კარგი ბიჭო, კარგი რა მოგივიდა კაცო. რა მართლა პატარძალი ვითარი ნერვიულობ. იცოდე რომ დღეს მაინც არ აქცდება ძმაო ნანულათან საქმე გარჩევა. ბიჭო, რაღაცა ფექებში მკარგან ძალასა და რისი ბრალი უნდა იყოს ნეტა, ჰა? კუა ნახარ და იმისი. წნება ექნება ეხლა ამაი დაბალი. მართლა? კი, ხო. ყავას დაგისხამ კოლავ. რავი თუ მიშველის დამისხი მაგიდე და ცვატი. შაქარი აბა რამდენი ჩაგიყარო? 6. 7. რავი რამდენსაც ყდიან ხოლმე, რა ვიცი კაცო რა. ოიმე, შაქარიც აღარა ყოფილა. მე წავალ მოგელის მაღაზიიდან გადმოვიტან. თანაც დავათვალიერებ აბა როგორი გამოვიდა. მე წამოყვები ერთად. ნეტია ბიჭო აქა სად წაიყვები კაცო? სადაც არის ნანულა მოვა ეხლა. რო და მაგიტო არ მიყვება ნანულა რომ მოდის, იჯექი კაცო, იჯექი. დედი. ხო, შვილო. მე რომ მიყვარს ის საწუთნი კანფეტი წამამიღე რა. მე? რა დროს რომელი შვილო, რომელი? აგე ქათამ ჯოხია გარჭმული. მამალო არის ეგ, მამალო, დედალო შენ. რა რაც არის. წამოგიღებ თუ იქნება. აბა შენ წამოგიღებ. კოლაო. ხო. აბა ეხლა კარგა მამისმინე. ხო, გისმენთ აბა. ეხლა ნანულა რომ მოვა. ხო. მე და მარო გავალთ იქითა ოთახში. ხო. ეგრე ჯობია. ეგრე უფრო თამამად ჯობია. ხო, უფრო თამამად ილაპარაკებ და რამე რო იყოს ჩვენაც უცებ გამოვთვარდებით და მოგეხმარებით. მარა მართლა. მარა არ მატყუებთ. არა. რო ვერ მაასწროთ მერე? იღე. პისტოლეტს თუ დაგახლის ვერ მოვასწრებთ და ისე კიდენე რა უნდა იყოს კაცო? რავი. აქ ვაფშე პისტოლეტი ნანულა. ო, პისტოლეტი აკლია მაგასა. ჯერ ისე თქვენ მეხივით არის. ხო, ეგეც არის. ეგე. მოვიტანე აჯაფსანდალი. მოგენატრა? ო, ძალიან. რა შეწუხდიო? რა შეწუხებაა ქალა? შენ რა გინდა აქა? შენ გელოდებოდი. მე მელოდებოდი? ხო. აქა? ხო. თუ რამე გინდოდა სახლში წამოსულიყავი. დაჯექი მეთქი სალაპარაკო მაქვს შენთანა. მე და შენა? ხო. ამათაცა? დედო, ძმაო, წამოდი ერთი გამოდი იქით. საწოლი გამაწევინე, ეს მუნდა გამოვგავ. მოდი, მოდი, აბა. გაიცა კაცო, აბა აჯაფსანდალიო. უცბად გამოვგვით და მერე შევჭამოთ. მოდი. მოდი დედო. დაიცა კაცო დამაგრდა. შენ ეგ ყურადღებით იყავ. ნანულა თუ ეცა ეგრევე უნდა გავარდეთ, თორე ყბა თუ ჩაკეტა ვეღარ გავახსნეინებთ მემრე. აიცა კაცო, მამას მენი. რა უნდა მოგასმენინო, მაიყუშივით აზის ეგ ჩემისა ეგ. დედო. ხო, ნამდვილად უნდა იჩხუბო, რაღაცა კოცნის ხმა მესმის თუ ფეთში კაცუნობს, ვეღარ გა. კოცნის არა, ბალღები კეთებისა კიდე რა. მაგრამ იგეთ ცეტები არიან ეგენი, რომ არც ეგ არ არის გამორიცხული. რას ამბობ, ჯო? სად აქა ჩემ სახლში დავხოცა მორივეს. ო, შენ მოусმინე ეგ მართ თუ უსმენ რა. შენ კიდე ბიჭო, სურუ აქა ხარ, სახლი არა გაქვს? მაქვს, მაგრამ რა მაგრამა? აქ უფრო კარგად აგვძნობ თავსა. ვითომ რათა რა, უფრო კარგად გაჭმევ გასმევენ თუ გივლიან, ჰა? ერთიცა, მეორეცა და მესამეცა. რაო? იმედია მომესმა რა? არაფერის არ მოგესმა. ხო, ვერ აგრძნობ შენა, თან ყვები, ყველაფერი გიკეთებ, მაგრამ მაინც მე ვერ მიშლი შენა. ამოვიდა ღერში შენი ქოქონა და მუქანა, გაიგე? ანა მაიქცევი წესიერათა, ანა კიდევ შააყოლებ ჩემი სახლიდანა. რაო? რაო და ან მაიქცევი ისე როგორც მე მინდა, ანა კიდე შააყოლებ სახლიდანა. სახლიდან მაგდებ კოლა? მანდა მეორე ვარიანტიც იყო. წესიერად მოპყრობა, მაგრამ არც განიხილავ მაგასა როგორცა ჩანს. არა! არა და შენ დედა. რაო? ვის შააგინე შენა? მე შამაგინე? თანაც დედა? ვაი! ჩემ ძმას თუ არ უთხრა ეგ ამბავი, მერე ნახე შენა. ნანულ მოიცა კაცო რა. გადი აქედანა მეთქი. ეგრე რა, შენ შობელძაღლო შენა. ძლივარდე ელაპარაკა ბიჭო კაცურად ნანულა. ყოჩა, კოლაო, ყოჩა, ეგრე უნდა მაგაი. აი მე ძმაო, მე გმინდოდა კიდე, მე მაგ კიდე დავატინებ. აი კარგი, კაცო, აქ არა ვართ. ბიჭო, ძმა ეხლა ეგ ჩაკ ნორისი არ იყო, მაინცა რა. ნელა ჩაკ ნორისი იყო თორე. რას ამბობ, ჯო? ეგრე გეშინია მართლა მაგის ძმისა? მარო, შენ რომ იხო გიჟი გონია. მაგის ძმა რო ნახო შენა, მიხვდები გიჟი რა არის. კიდე ეს დამემართა კაცო. რეკლამა კი გავაკეთე, მაგრამ რა თქინდა? მდიდარი სოფელია, მდიდარი, მაგრამ დაბიჯე რომ ახლა ამათ ზეთი და ასანთი თავის ეზოში მოყავთ. რაღაცა ხომ უნდა იყიდონ კაცო, რაღაცა, ა? არაფერს ესენი არ ყიდულობენ. იმას ახლა ვერ ვიტყვი რომ ფული არა აქვთ. ფულის მეტი რა აქვთ? ოპელ ვექტრაზე ნაკლები მანქანა არც ერთს არ ყავს. გამარჯობა მოგე. ხო. მობრძანდით ქალბატონო ეთერი. როგორ ბრძანდებით? მადლობთ. მე რა კარგად მოგიწყვია გადასარევი, გადასარევი. ეს ბუშტები გუშინდელია, მაგრამ მაგიდებია დღევანდელი. დღეს მოვიტანე მაგიდები. სულ ახალია. გუშინ გელოდებოდით, მაგრამ არ ვიკადრეთ ბატონო. არ მობრძანდით ალბათ არ გეცადათ. ხო, ეგრე იყო მოგელ, ეგრე. ხო და ახლა რით შემიძლია რომ გემსახუროთ ქალბატონო ეთერი? შაქარი ხო გაქვთ? რას ამბობთ ქალბატონო ეთერი? რომ არ მქონდეს თქვენთვის გაუჩინარს გავაჩენ, გაუჩინარს. რამდენი გინდათ? 1 კილო. ხო, რა ამბავია ეს 1 კილო? თედო ვერ წამოიყვანეთ, თედო. რა? არა, ისე გითხარით, თედო წამოგეყვანათ კაცო, მარტო შეძლებთ თქვენ ამდენი რამის წაღებას. კიდე რა გნებავთ? მეტი არაფერი. მეტი არაფერი? რა იყო მოგე? რა იყო? ვაიმე, ეგრე გიჭირს მუშტარი? რა ვიცი, ქალბატონო ეთერი. ანგელოზივით რეკლამა გავაკეთე, ანგელოზივით, მაგრამ არავინ შემოდის მაღაზიაში. აქ სხვა ხალხი ცხოვრობს მოგელ. ნამეტანი. მე ჩაგიწერ რეკლამასა. რას ლაპარაკობთ ქალბატონო ეთერი? თქვენ თუ მე ამხელა პატივს დამდებთ? კიდე გაჩუქებთ ერთ შაქარს. ეხლა არ მithქვათ ფულიო, უფულოდ. უფულოდ გაჩუქებთ ორივე შაქარს. გამოდი ეხლა აქეთა. დამიჭირე ესა. აუცილებლად. მოვემზადო? აი ეხლა შენ ამ მამიშვირე ტელეფონი. ეხლა მე ქალბატონო ეთერი. ნეტა, რას წამოწოლილ ხართ სახლებში? ოჯახს 1000 რამე სჭირდება და ეს 1000 რამე იყიდება აი აქ, შამოში. შემოდით შამოში და ყველაფერს აქ იყიდით. აქ დაგხვდებათ მაღალი მოგელი და დაბალი ფასები. ხალხო, იცოდეთ, თუ შამოში არ შემოხვალთ, ჩემთან გექნებათ საქმე. ჩემთან კიდევა საქმის დაჭერას არ გირჩევთ. ხო იცი რა მოჰყვება ამასა? გამორთე. როგორი იყო? დიდებული ქალბატონო ეთერი, დიდებული. ეხლა არ მithkhart ფული უნდა გადამიხადო. რას ლაპარაკობთ? როგორ გეკადრება ქალბატონო ეთერი? თედოს გაფიცებთ არ მაკადროთ. რას ამბობთ ქალბატონო ეთერი? მე ფულს მოვკიდებ დღეს. როგორ გეკადრებათ, როგორ? ვაიმე. ახლა თუ მაგან თავის ძმას უთხრა რა, დავხოცავ სულ ყველას. გიჟია გეუბნები რა. ერთხელა ნიშნობაში მამივარდა და იქ ამცემა. მერე კიდე ქორწილში არ დავპატიჟე, იქ მამივარდა ცალკე იქ ამცემა კიდე. დაიცა ბიჭო და გერევა ამხელა კაც. აი, შენ არ იცი რა ჯანზეა ეგა. მაგიტო არ იღებდი ხმასა? არა, მთლად მაგის შიშითაც არა, ნანულაც მაგარ ჯანზეა ისე ხო იცი შენ რა. მაგასა ვერ დაუკარგა, მაგრამ ეგ უფრო უარესი გიჟია, გიჟი რა. თუ მამივარდა და ატეხა ერთი ამბავი, ჩემთან ვეღარ დავეძებ კაცო, თქვენც არ დაგხოცოთ. რა დღეში ყოფილო ეს უბედური ესო დაინახე. მე მგონი ტყუილად წავკიდეთ ნანულა ესა რა. გავქნათ ეხლა რა გავაკეთოთ? რა უნდა გავაკეთოთ? როგორც წამკიდეთ ისე უნდა ვიშველოთ კაცო. ნაიხედე, თუ რაღაცაა და ქცემა არაა, გოგიტას დავაჭერინებ მაგით თავს. ტყუილად კი არა ყავს ეგ ამომძიებელი. ეგა მაგარია, მაგრამ ხო, არა. სანამ ამცემს მანან უნდა იჭირონ. ეგ რანაირად ბიჭო. გოგიტა კაი შანძრეულია მაგას მაიფიქრებს. აბა, ბაი, რა ეფსაღო, კაცო, უკანონობას ჩემი ციცი არ ჩაიდეს, მაგის იმედი არ ქონდა. რას ამბობ, მარო? რაც უნდა მაგასა კანონი? შეხედავ თუ არა ეგრევე დასაჭერია იმითანაა. ხო. ხო. ეს რა ხათაბალაში გევეხვიეთ რა. აი ეს გაგვეკლდა ზუსტად რა ეხლა. ბიჭო, იქნება დაგინდოი ნანულამ და არ უთხრა თავი ძმა, ჰა? ნანულა და დანდობაა ბიჭო. ვის გაუგია კაცო? არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. მე შენი ნერვები არა მაქვს რა წაველი მოგელა კაფეში გუნდი უნდა დავლიო. მოიცა ბიჭო, სად მიდიხარ კაცო? მაგრამ უთხარი რა რა. აბა შემდეგი. გინაჭალე, შენ რა გინდა? წიწიბურა? წიწიბურა. ორი პაჩკა წაიღე, შვილო. ორი, კი, ორი, ნამდვილად. აქეთ იქეთ რო არ ირბინო, მაგასა შვილო უხდება ზეთი. ზეთი უნდა ჩაუმატო, რომ ძირში არ მიიწვას, ხო? აბა ჩაუდგი ესა. მამეცი ეხლა ფული, ხო? მიდი, დროზე აჩქარდი ცოტა. აბა შემდეგი. შენა ტრუხას ბიჭი არა ხარ? უიმე როგორ უყვართ პაპაშენსა ფულის ღარჯვა. ნამეტანი ვარჩო, ნამეტანი, აბა. იცი, იმდენ პროდუქტსა ყიდულობდა, რომ აი მე ერთ ურებს გაავსებდა ხოლმე თელავის ბაზარში. შენც გეყვარება შვილო ფულის ხარჯვა არა? კი, ხო. აბა რა გნებავთ, მიდი ჩაუწყე ყველაფერი, ხო? ყველაფერს ჩაგილაგებთ შვილო. ბიჭო, მოდი აქა. შინა გონია ვერ დაგინახე, ა? რომ აიპარე მან და შოკოლადი. მოიტანე ახლავე აქა. ერთი ათად გადავახდევინებ მამაშენსა. ესე იგი ქალბატონო ეცერი კაბედაც აღარ მჭირდება, თქვენ რომ აქ ბრძანდებით. ეხლა რას ფიქრობ, იცით? ჩემთან ხომ არ შემოგთავაზოთ სამსახური? მე ეგ ღა ნაკლია. მე სხვა გაქანების ქალი ვარ. ისე თქვენ მინიმუმ ბებია გეყოლებოდათ, მეგრე. დიდი ბებია კი მყავდა მეგრელი, ხო. მიტომ გაქვთ დიპლომატიური ნიჭი. აბა, გადაიხადე შვილო და თავისუფალი ხარ. 30 ლარი. ყოჩაღ. მიდი ჭამე ჩემის, აბა როგორა საქმე? როგორც დაგარიგე, ეგრე მაიქეცი? ხო რა. შაუსრულა ნანულას. იგეთები უთხრე, მიხორო პირი დავაღე. ეგ ნაცვალე შენა, ხო და უნდა დავლიოთ, მაინც ჭიკა ეგ რა არის, ახა გამაიცვალე, მაინც ეგა. უნდა დავლიოთ, მაგრამ როგორ დასალევად არის საქმე? არა მგონიათ რა დასალევად გქონდეს საქმე. რათა ბიჭო? ჰა? მაიტა ეგ ერთი გამოვცვალო კაცო. შენ ეხლა იცოდი, გამამართვი. გული არა ეჩუყო, გაიგე და არ შემახკარა ეხლა გასიებულ თავში, ო. ნანულა თავისი ძმით დემუქრა და იმიტომ არის ეგრე. ხო. მაგის ვინ ჩემი ფეხებია, რა სახე ბიჭო ეხლა მაგაზე არ დაიწყო ტირილი აქ. რა ვინ ჩემი ფეხებია კაცო, ყოველგზის ჩემპიონია სოფლისა, ო. რას? რას ლაპარაკობ ბაყილოს ქორწილში მაგანა ოთხი კაცი მარტომ გალახა, ო. მაშ ო და სამგზის და ორგზის გიჟი კიდე. აი დედა მოღა ნანულას ძმა არა იხვითოლმა თუ ჩემი ძმა ხარ ითი რა. ვაიმე. ვინ? იხვითოლმა აგონი. კოლა აქ არის გარეთ წარი ეგა, ჰა? მე მიშვება. შამო. ო. კოლა ქალაქშია, ლაშას მამა გარდაიცვალა და გამარჯობათ ქალბატონო. ეს გამომართვი თუ შეიძლება. შენც გაგიმარჯოს. გაგიმარჯოს. მოდი აქ შენა, მოდი აქ. ვა, ვარდო შენა ხარ? ბოდიში რა ამ ოჯახში, მაგრამ შენ უნდა მოგ ის ვინა ხარ ბიჭო შენა, ვინა ხარ შენ? ერთი უყურე, მომაკვლევინებთ ერთად, ეს სუქანი ჩრჩილი ესა რომ დავაკრა ერთი სილაქი ეხლა. გაიცა, გენაცვალო ჩემი თავი, დაჯექი აქ, მოდი ბიჭო ექიდან დავძაითა ეკა თქვენა. ვინ არის კაცო ესა რა? დავბრძანდი კაცო, დავაკვდი, გენაცვალო ჩემი თავი. ეხლა ეგრე ხო ვერ იქნება რა, ეხლა აბა რა გამოვა ეგრე კაცო? რა გითხარი მე შენ ბიჭო რა გითხარი ჰა რამდენჯერ გაგაფრთხილე ვინ არის ესა? რა გამაფრთხილე კაცო? ბიჭო ჩემდას ნუ აგინებ მეთქი დედაჩემ შენ რა პირით აგინებ? შენ კუო შენა ჰა? ისე სიტყვის მასალად შეიგინა გენაცვალე თორე ისე კი არა. ხო, ეგრე იქნება. სიტყვის მასალას მივცე მამას მე. ეგრე ეხლა არ გამოვა ჩემ. როგორ არ გამოვა მოვკლავ ამას კაცო. დაწყდადით გენაცვალე. ჯერა ბოლო კაცო თქვენა ოჯახში ხართ კაცო. ო. გაიცა შენა. ის კი არ არის ეხლა თითილო გაშვილი მიხოსთანა ბრძანდები, რო? ჩამოვარდი აქ აღარ ვაჟა მშაველა მაინც არ იცი. დღესაო სტუმარია ეგა ჩემიო, თუნდაო ზღვა სისხლი ერთმეორე როგორც არის ეგ რა. ხო გეცოდინებათ? კი, კაცო, როგორ არ ვიცი, ძალიან მეყვარს ეგ ვაჟა მშაველა რა. კაი კაცი იყო, კი ბატონო, აცხონოს მისი სული. აი ეს მეყვარს, აი შulis ნუკრის ნაამბობე როა რა. ხო, კარგი. თოფი რო გვესროლა იმ მშობელ ძაღლმა იმ პატარა შვილსა კაცო. მართალია. მართალი ხარ მარტო. გაწყვიტე ხმას შენიც. რა იცი, ნუ ანერვიულებ კაცსა ბიჭო. მეორე ბოლო ხო უნდა გავიცნოთ კაცო, ჩემ ოჯახში ხარ, თითი ლოკაშვილი მიხეილი გახლავართ. ვარდო ვახტანგიჩი, შენი შემოგევლე. უკაცრავად რა, ვერც გაგეცადით. ნანულა არის ჩემი და, მაგისი ძმა ვარ მე რა. ხო, მივხვდით უკვე საქციელით. ხო, ძალიან გავართ ბალღობიდან კი. მაგას ენაცვალო ჩემი წუთისოფელი. აი ამას მოვკლავ, აი ამას, აი. აწნადი გენაცვალ, იქნება ჯერა დაელოცო კაცო აქ აღარ ჩვენთანა. აბა ეხლა კახელი კაცი სხვანაირად როგორ იქნება? იყუჩე გენაცვალე, აბა გისმენავთ. აბა სიკეთე მოგცეთ, მშვიდობა მოგცეთ ოჯახში. გაიხარე რო. შაგარგოი. რა ღვინოა ესა? რა იქნება, რქა წითელია რო. ო, არა, რქა წითელი კი არის ნაღდად, ნამდვილად. ო, აბა, მარა იქნება. შენ მერე სახლში დაგლოცავ ჩემთან რო გადმოხვალ. გელოდები. სახლში ხო, სახლში რაც უნდა ის უკენით, გენაცვალ. აბა, კარგად იყავით. დროებით. ბოდიშს ვიხდით რა. როგორ გეკადრებათ, კაცო? არ გავატან მეთქი. ხო. არ გავატან მეთქი. ჩემ ხელში გაზრდილი ბალღია, მაგას ენაცვალო ჩემი წუთისოფელი. ხო. არა გაატანე, ეს კუი ესა. გელოდები, გადმოდი ერთი. უკაცრავად. ხო, არა უშა. ნეტა რა გინდა, ერთი გამიშვით ერთი ამასა მე ვიცი რასაც უზამ. შენი კარგი გიმი მოდი აქ როგორ ყველა შენ გაჯვორებ ჩემისა შენა. ეხლა რა გული მეცა. შენ ჩემის ამოდენა ტოტლიყანა ცოლი ძმა თუ გყავდა, საერთოდ ხმას როგორ იღებ? მაჯა მეთქი რა როგორ ჩამომართო ხელი კაცო. ისა რა მაგრა უთხარი ისა იმაზე რა ქვია სტუმარ მასპინძელიო თუ ო ვაჟა მშაველი გზავრი წერილები არა სტუმარ მასპინძელი მეტეჩიქა. რა მეგეწონა მაგაში? ისე რაღაცა მინდა გთხოვოთ. მიდი კაცო გთხოვე. არა წლიმურაბა არა გაქვს მოხბული. ნერვიულობაზე ფაღარათი ვიცი ხოლმე. შეუბედურო შენა რა დღეში ხარ კოლა? შენ ეხლა უკვე გამოლოცვა გჭირდება. ნაღდი ხარ, ნაღდი რა. ხო და თუ პატივიცემა იყოს რა. ერთი რამე დამტოვეთ თქვენთან რა. რაცო რო წახვიდე, კეთით რო გიტყვა შენ სახლში მისმელი არა ხარ. მიდი მარო გენაცვალე გაუშალე ლეჟანგა. აი რა უბედურ დღეზე ხარ გაჩენილი, მაგიდე დავატინე. ღერთო, შენ გადმოიხედე ყველა გაჭირვებულს. აი ხა ვინც გაიაროს და გამაიაროს და აი ეს ორი კაცი რა გემრიელად ჭამენ პურსო და კოლას კიდე გავკარივებ, აი ყველა იმ კაცს გავუმარტივებ. მიხო და მარო. რო უბრაზდები არა, ჩემი თავისა მეშინია და მირჩევნია ისევ სხვისა მეშინოდეს ვიდრე ჩემი თავისა რა. ეს ქალი ვენ არის ბიჭო? რატომ მაგრე მეყურებ, ჯადოს ხო არ მეკეთებს ბიჭო? დამადგმეინე, კაცი არა ხარ, გამწყდა ხელები კაცო. მაცადე. ჩემ დედი ამბობს საცემია. ხო, არა. რას ამბობ? არა, გამზვიადებელი არის. კაცის სახელია ეგ, ა? პაპა ჩემს ერქვა ვარდენი და მე კიდე მოფერებით ვარდოს მეძახიან. გეფერებიან კიდევაცა. ამას უყურე, როგორ ღიჭიმელა ეგრე იყურება. მე ამის მილიცია! ყველაფერი ჩემი.